თალგამს მოეჭიდა. მოსწია ერთხელ, მოსწია მეორედ და ძლივს ამოგლიჯა. მოუსვა თალგამს ხელი და რაღაც ცოცხალი მოხვდა. დახედა, თალგამის ძირში თურმე გომბეშოები არ ბუდობენ? ძირში ხუთი პაწია გომბეშო იჯდა. ვაი, რა პაწიები ხართ? მიუალერსა როზინამ. ჩაისხა წინ საფარში, მაგრამ საუბედუროდ ერთი გომბეშო ხელიდან გაუსხლტა და თათი მოიტეხა. მაპატიე პატარავ, უნებურად მომივიდა. უთხრა როზინამ. ოთხ გომბეშოს როზინა ძალიან მოეწონა და უთხრეს: ასეთი კარგი და საყვარელი რომ ხარ, გვინდა დაგასაჩუქროთ. ისე გაგალამაზებთ, რომ მზესავით იბრწყინებ. შენი ბადალი ქვეყნად არ იქნება. ფეხმოტეხილმა გომბეშომ კი ჩაიბოზღუნა. როგორ არა, თქვენმა მზემ ძალიან საყვარელი გოგოა. მაგის მიზეზით დამკოჭლდი. როგორც კი მზის სხივი მოხვდება, გველად იქცეს და გველადვე დარჩეს, ვიდრე აგუზგუზებულ ღუმელში არ შეაგდებს ვინმე.